ამდენი ხანია ამ კომსეს. Здарова, მეგობრებო, ეს მე ვარ Ника და დღეს ჩვენ ვიდეოს თემა იქნება ჩემი დაბრუნება. იქნება Adobe Flash Player. თქვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ Adobe Flash Player 2020 წლის დეკემბერში გამოირთვება. პირველად რო გავიგე ეს ამბავი ძალიან მოუწყინე, რადგანაც მივხვდი, რომ ის თამაშები, რომელიც მე-4-5 კლასში ვთამაშობდი, ინფორმატიკაზე, ის თამაშები, რომელსაც თამაშობდი, როდესაც პირველად გამჩნდა კომპიუტერი, დაიკარგება. Adobe Flash Player იყო იმ უხარისხო თამაშების გასაკეთებელი პროგრამა. იქიდან კეთდებოდა ყველაფერი აბსოლუტურად. კი ხვდები რომ აი რაღაცნაირი უხარისხო მძღნერ თამაშებია, ესე ვთქვათ. მაგრამ თავისი განსაკუთრებული სტილი ქონდა, რომელიც არა მარტო მე, არამედ ძალიან ბევრ ადამიანს მოსწონდა. სავარაუდოდ შეცვლიან, მაგრამ აი ის ატმოსფერო დაიკარგება. შევეცადე რომ აი ამ Adobe Flash Player-ის ბოლო დღეებზე გადამეღო ვიდეო. იმედია მოგეწონებათ. შეგიძლიათ დამსაბსკრაიბოთ. ლაიკი დაუსვათ ამ ვიდეოს. Ну, რაღაც ძალიან დიდი შესრულელი გქონდა გადავიდეთ ვიდეოზე ახლა. მეგობრებო, მოდი ახლა შევიდეთ ერთ-ერთ ამ საიტზე, რომელიც ვრჩევთ. Irva ვრჩევთ, მოდით Irva. Кай. როგორც ხედა for girls 24000 თამაში ღმერთო. კაი, გასაგებია რა თამაშები გვაქვს. აი ამ ეს ფილიანი სახლი მე ვნახო. Police Chase Real Cop Driver. Wow! აქ Unity-ს ხედავ. ე? ე, ნახე, Flash Player-ის თამაში წარწებაშებს. კაი, დაწყნარდი. ყველაფერს ახსნი. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი Flash თამაში გადავიდა Unity-ზე და სხვა პროგრამებზე. ამიტომაც, რაც დასაწყისში გითხარით, ყავში დაიწყეთ ყველაფერი ითამაშეთ ნაზდაროვი. არი ტურტება, წავიდით. Penalty Shooters 2. 5 მილიონი. რა? მაცადე. 22 მილიონი. მე ბიჭო, ძალიან პოპულარული საიტი ყოფილა ეს, კაცო, ძალიან პოპულარული საიტი ყოფილა. მოდი თავირჩიოთ რამე ისეთ. Russian Car Driver HD. ოх, კრასტიკი ნოლიკები ყოს მოუგებ, გავანადგურებ. ეგ ფლეშით არის გაკეთებული, ფლეშით. მუა, მიყორს ფლეში. ო, როგორი მუსიკა, როგორი აგრესიული. Play. Play. Хавскот ака. Значит, ноли рато იწებს. Ვერ მივხვდი. ეხლა ის გააკეთებ. Wow. უკაცრავად ამან რომ დაიწყოს შეიძლება, იმიტომ მაგაზებო ყოველფერი აგებული. ეს სუ შუაში სვობს, აღარ მინდა. კაი, მეორე page-ზე გადავიდით. კაი, აქ საინტერესო დიდი და რეფერი არ იქნება, აი მაინტერესებს, აი ეს. ვინანე? ვინანე? ო არა. აი რა კავშირში მითხარით ახლა? კაი, თვალებს დახუჭავ, თვალებს დახუჭავ და ისე დავაჭერ. ე. ეს ამ მივიდა. კაი, იმედია კაი თამაში, იმიტომ თუ არ იქნება, ბავშვს მოვიკლავ. Your name. და დავწეროთ, მოდით რამე. ვთქვათ, როგორია? Anzori, მოცადე Anzori. კაი, დავწეროთ, მოდი ზინაიდა. ტესტ. ვა. Nice. აა, 79. Nice. ვერტო, ანზორი და ზინაიდა 79. ანზორი და ზინაიდა ერთად ხართ, ახლა დაიმახსოვრეთ ჩემ წყალობით. გადამიხადეთ? აა, ნუ.
ну радганс ну მე მე გავარკვია რომ გიყვართ ერთმანეთი ახლა სერიოზულად გეუბნებით ან кай кай მოდი ბოლო თამაში გოგოების რაზდელში ну მაგა და გადმოწერა რაში მჭირდება გადმოწერა ფლეშ პლეიერის თამაშებში მივედი кай კიდე არსა დარჭარჭა, აი აქ დარჭა. წავედით აქედან, გული მერება. მოდით free.com-ი, მაცოდე. ამ საიტზე რამდენ შევდიოდი ინფორმატიკის გაკვეთილზე? მეხუთე, მეოთხე, მეხუთე კლასში. მოდით ავრჩიოთ აქედან რომელიმე. სხვანაირი მახსოვდა ადრე, რაღაცნაირი ისეთი იყო. აი აქ იყო, მთლიანი ეკრანზე იყო თამაშები. და ახლა რაღაცნაირი სხვანაირად. აა მოდით this cheese. Choose your vehicle. Compare when. Police car, ambulance, or even a double-decker bus. Rest in a crazy terrain of vertical hills and windmills. Do flips, collect coins, upgrade your wheels. Go nuts. No, please wait for loading. It's well worth it. Wow. Kai. Ეგეც იგივენ არის ჩაიტურება თუ მაინტერესებს უბრალოდ იმიტომ ეხა თუ არ ჩაიტურდა მეწყინება, არ ჩაიტურდა მეწყინა. კაი, სხვა რამე, აბა მოდი ესა. Moto X3 M Winter. კაი, მოდით აბა, მოდით ვნახოთ. Time for some festive X3 M fun. Ride through one crazy snowy landscape after another at lightning speed. While also doing as many stunts as you can. Broom broom broom. Ho ho ho. ძალიან მაგარია. იმენა ეპიკურია, მინდა პლე. Woo! Woo, რა მაგარი გრაფიკა იმენა. Cyberpunk-ი, Cyberpunk-ი ბიჭო, სადღაც გვერდით არის რა უყურებს. ღმერთო, ჩემ მაგარი გრაფიკა. Да, ужасно. А. Woo, რა ქური ეპიკია. О, а, ой. Кай. აა ასახტომი მიდით ახლა ეს ბიჭო ფლიპები გააკეთეთო ვა ბიჭო და ფლიპების გასაკეთებელი ღილაკი კაი მასე მასე ლოგიკას ვერ ხვდები ტიპი ეკლებში შეორდა და მომწონს ო ერთხა მახსოვს ხეს შევიჯე ხე თქვიამორე გატაუგია და მეთქი აქ შომეთქია აი ესე მე ხო გასაკეთებს კაი, კიდე ერთი ბიჭი თამაში ვითამაშოთ და გოგებს გადავდით. Extreme car parking. It's hard enough to park any car even without a press of time. But that's where you will score big if you can get your little red motor parked quickly. Fun and infuriating in equal measure. Whoa. Воу, бичу, უკვე სამ ვასწორ მოხდა ხა სტარტო. კაი, აბა, აბა სტარტო, გადაუხვით. So. Дао паркинგი ამ შენი არის. ყოველ შემთხვევაში ესე აყენებენ მანქანას. ჩემთან. ოღონდ ერთი სტა, შენ დე. Perfect, ოღონდ. Ади. კაი, ა მეორე ლეველი აბა. ე. ი. ოპა, ტრი ფური მშიკა, იმენა უბრალოდ. Perfect, perfection. ო, სამი ვარსკვლავ. მე პროფესიონალი ვარ. ე. ვა, ეს უბრალოდ ეგრე მინდოდა, ხო? და მოდით ბოლო მოვიტოვოთ. ბოლო 2 მოვიტოვოთ გოგოების თამაში. მოდით შევარჩიოთ. კაი, რანდომულად. ეს არის გოგოს. კვაცესარი. ვა, ვაგვინანებ. The iPhone rankers. Rankers are definitely practical, but that doesn't mean she can't also be super stylish. Work on transforming some dull and
old Max into some stunning slickers. Roberto, Kai, Roberto, Roberto. Kai, Rato, Chichem, Polis, Rato, Rada shows. Roberto, Ara. Oh no, Ara, ho, Miku, ho, Chai, Smuggery. Schwenny, მინდა დავსულ არ მინდა ძალიან გძელი თამაშია ნამეტანად დიდია კაი ბიჭო რა ასრია ქთავ გეუნებიან რა უნდა გაკტო ნამდვილ ადამიანი გაკტოდა აი ეს და ვსო დაბლ და მე დედა შემოვიდა ოთახში და ის ყური ე დაშდივიქს რა გავაკეთე დები კაი ხო გავიგეთ ხო გადააქციეთ დები ნუ კაბად რომელიც ორი წელი შემდეგ ისე არ ჩაგიტევა ინტო მაკდონალდსში წახვალ ეგ რა არის პრეზერვატივები ო არ მინდა მოგისტავში გავედინო სერიოზულად გეუბნებით კაი და ბოლო სუპერ ბარბარა რეალ ჰეირკატს ვაუ კაი სუპერ ბარბარა რეალ ჰეირკატს ვაუ არმენია კაი ან პირველად დავინახე სომხეთის სერიოზულად გეუბნებით მითხე მოყოს კაი თქვათ გვინდა რომ იყოს აი ესე თქვათ შო ეგ არის მთელი შო შო ხო კაი თქვათ გვინდა რომ აი ესე გავაკეთოთ მე ესე გავაკეთოთ მე ესე გავაკეთოთ მე აი ესე ხო აი ესე შო სამხეთი სუპერ გმირი. იმიტომ უკვე აღარ შემიძლია არა საინტერესო არის, ამას ვაფშე როგორ თამაშობენ. კაი, მეგობრებო, ამაზე დავასრულებ ჩვენ ვიდეოს. იმიტომ, ნუ ამ მთლიანი მძღნერის კონცენტრაცია ჩემს სახეს შემოესხა და ძალიან ცუდი ცუნი აქ მართალი გითხრათ და ამიტომაც მინდა ხა ჩამოვიბანო. დავასრულე ლაიკი ამ ვიდეოს, იმიტომ ბევრი ვიწვალე. Ну, да мера, მე ეგრევე შევედი, просто შევედი, თამაშები. ჩემო თუ ვინმე იწვალა? ფსიქიკა. კაი, კარჩე, ну, წავედი. მაგრამ და ვიდეოები ხანდახან გამოხოლმე, ну, ორი თვის ინტერვალით, სავარაუდოდ. მაგრამ არა, ეს გამო, ამიტომაც უყურეთ. აბა, მაგრამ